ჩვენი აზრით რა კავშირი აქვს სრულიად ჩვეულებრივ მოკაკანე ქათამს და კამერას? ამ კითხვაზე ბევრი ტვინის მტრობა ნამდვილად აღერს პასუხს მაინც ვერაფრის დიდებით ვერ გამოიცნობთ. თუმცა ეს პასუხი საკმაოდ ორიგინალურად გამოიყურება, ძალიან მოსახერხებელია და რაც მთავარია, უზომოდ სასაცილო. ერთ-ერთმა რიგითმა ოპერატორმა გადაღებული მასალის ხარისხის გამოჯობესების მიზნით მრავალი სტაბილიზატორისა და ყველაზე ნათელი მაგალითი მაინც სტედიკამია, რომელიც მოძრავ კადრს ყანყალის საშუალებას არაძლევს, თუმცა ახალგაზრდა გამომგონებელს რაღაც უფრო სხვა სურდა და მიიღო კიდეც. ქათამი, თანაც სრულიად ჩვეულებრივი ქათამი ლიზი, რომელიც მისი კამერის განუყრელ ატრიბუტად იქცა. მოკლედ ქათმების ნიშანთვისებებზე მოკლედ რომ გითხრათ, მათი სხეულის მოძრაობის დროს თავის სიმტკიცეს ინარჩუნებს. ახალგაზრდა გამომგონებელსაც საოცარი იდეა მეგობართან ვიდეო ქოლის დროს დაებადა და ასე შეიქმნა ჩიკინ ქემი. ის ქათამს თავზე უმაგრდება და ფულ HD ხარისხში გამოსახულებას იღებს. როგორ დაუჯერებლადაც არ უნდა შეხერდეს და ჩანდეს ფაქტს ვერსად დაემალები. ამ გამოგონებაში ყველაზე საოცარი მაინც ლიზია, ოპერატორის კუთვნილი ფრინველი, რომელიც მორჩილად დახვდება პატრონს ტყეღრეში, მთაში და 1000 ადგილას. ყველა სიკეთესთან ერთად კამერის დანამატის ფუნქციას ითავსებს. თავარია პეტას წარმომადგენლებმა ახალი კამერის შესახებ არ შეიტყონ და უცებ ქალბატონი ლიზის, ანუ ავტორის კუთვნილი ქათმის უფლებების დაცვა არ მოინდომონ. თორე მისხან ჩანჩქერი დანაშვება და ხანაც არანაკლებ სახიფათო დრიუკებს ახორციელებს. ვიდეო სარეკლამო რგოლის სახით დევს YouTube-ზე, LG's channel-ზე. დიდებული იდეები ყველგანაა, სწორედ ესაა რგოლის შექმნის მთავარი აზრი. მისი ავტორები ხომ ასეთი ორიგინალური იდეების მქონეებს აგულიარებენ და სულ მალე შეიძლება სადმე ახლომახლო თავზე კამერა დაკოსებული გადაფარშევანგი ან სულაც კოალა გადაგეყაროთ. ამ შემთხვევაში იცოდეთ, რომ კლიპმა ფუნქცია შეასრულა და უფრო მეტმა ტვინიკოსმა გადაწყვიტა თავისი ერთი შეხედვით არაადეკვატური იდეის განხორციელება. თანამედროვე ტექნოლოგიების მოყვარულებსა და მოძულეებს შორის დაპირისპირება მგონი პირველი ტელეფონის გამოჩენის შემდეგ დაიწყო. თუმცა ახლა ამ ხელსაწყოს გარეშე არსებობაც კი ვეღარ წარმოგვიდგენია. რამდენიმე ათეული წლის წინ იგივე განმეორდება სმარტფონების, ლეპტოპისა და აიპედების შემთხვევაშიც. თუმცა იქამდე მაინც არიან ადამიანები, რომლებიც აიპედისნაირ გაჯეტებს ზედარ უყურებენ და მათ მინუსებზე ამახვილებენ ყურადღებას. ეს ვიდეო კლიპები კარგახანია YouTube-ზე ადვირთული. მათ უკვე მრავალი მნახველი დაუგროვდა და აიპედის როგორი მოყვარული და დამცველიც არ უნდა იყოს, შეუძლებელია რამდენიმე პროცენტით მაინც არ დაეთანხმოთ, რომ ეს ხელსაწყო ქაღალდს მთლიანად ვერასოდეს ჩაანაცვლებს. ორ სახალისო ვიდეოში სრულიად საშინაო სიტუაციაა აღწერილი. პირველ შემთხვევაში ოჯახის მამა სამსახურში წასვლამდე ახალ ამბებს აიპედის საშუალებით იგებს და შემაწუხებელი მწერის მოშორებასაც მისი დახმარებით ცდილობს. აი მეორე ვერსიაში კი აბეზარი მამაკაცის ცოლს, ასე ვთქვათ, მოძველებული ნივთების გამოყენების გამო აკრიტიკებს და საკადრის პასუხსაც იღებს. ასე რომ სანამ ქაღალდის ხმარებიდან ამოღებაზე დაიწყებდეთ ფიქრს, მაინც გადახედეთ ყოველდღიურ მოთხოვნილებებს. ორ წლის ოქტომბერში კიდევ ერთი სიახლის ხელში ჩაგდებას მოახერხებთ. ეს HTC One Max-ია. ის HTC One-ის უფრო სრულყოფილი ვერსიაა. მასზე ბევრად მოზრდილია, ფუნქციური და დახვეწილი. სმარტფონის კორპუსი ალუმინისგანაა დამზადებული, ამიტომ HTC One-ზე 74 გრამით უფრო მძიმეა. მისი ეკრანი 5.9 დიუიმია, ხოლო ეკრანის გაფართოება 1920 მეგაპიქსელი 1080-ზე. თავარია iPhone-ის არ იყოს, One Max-ს აქვს სენსორი, რომელიც თითის ანაბეჭს ამოიცნობს. ის S5-ისგან განსხვავებით ტელეფონის უკანა ნაწილზე გახლავს და გარდა იმისა, რომ პატრონის თითის შეხებაზე ბლოკი იხსნება, შესაძლებელია მასზევე იყოს დამოკიდებული მფლობელის მიერ არჩეული სამი აპლიკაციის ჩატვირთვა. როგორც ცნობილია, HTC One Max-ი გაყიდვაში სულ რამდენიმე დღეში ჩაეშვება. ის Android-ის 4.7 ვერსიაზე მუშაობს. ჯერჯერობით მისი ფასი დადგენილი არ არის. ეს HTC-ის პირველი სმარტფონია, რომელიც თითის ანაბეჭდის ტექნიკას იყენებს. ეს ტრადიცია ჯერ კიდევ 2011 წელს დამკვიდრდა. თითის ანაბეჭდის მეპატრონის, ასე ვთქვათ, ცნობის ფუნქცია Motorola Atrix-ს ჰქონდა. მას უკვე 2013 წლის შემოდგომაზე გამოსული iPhone 5S-ი დაემატა. ალბათ ბრენდის პოპულარობის დამსახურებაა, რომ თითის ანაბეჭდის ტექნიკის გამოყენების პიონერად სწორედ Apple-ი და მისი პროდუქტი ჩაითვალა. არადა ისინი უბრალოდ Motorola-ს მიერ კარგად გამოცდილ სისტემას დაესესხნენ. iPhone 5S სულ მალე HTC One Max-ი მიყვება და უახლოეს მომავალში ყველა ახალგამოსული სმარტფონი სავარაუდოდ ამ სიახლეს აიტაცებს კიდეც.
here alone.